ხატებს ვეთხვი, ვაქოცე და ქრისტე გამომესახა და ჯვარი გადამსახა. უფალი იმხელათი მიცავს. თქვენში. ენა სად არის? ვითომ მორწმუნეები რო ხართ? მარტო ფულზე და ანგარებაზე რო ფიქრობთ, ადამიანის დაცინვაზე და ადამიანის გაუბედურებაზე და ბოროტებაზე რომ იგიწვით თავი და სიკეთის მატარებლები არა ხართ, ქრისტე გსაქვთ თქვენა? ადამიანი გარეთ არის ქუჩაში და სახკარი არ აქვს და ამდენი სახლებით ვეღარ ანახეს სახლი რომ მისცენ ამ და ქეთი დაუჩაუყვართ მსოფლიოს. აი ეს ბიჭი ყველაფერს ახედავს. ყველაფერს აკვირდება უშა ჭაბაშვილი, ყველაფერი დაინახა. კიდე გამოგვეხმაურა გუშინ ვენაცვალეთ საბურთალოდან და ვაკედან ერთი ბიჭი. ვენაცვალე იმ კაცს. იმ კაცს ვენაცვალე. ის ერთი კაი ადამიანია, მან გაიგო ჩვენი ისა. და თქვენ მელაპარაკებით, რომ ქრისტეს წინაშე უნდა იყოთ მართალნი სულითა, წრფელნი გულითა. მწარე სიმართლეც რო იყოს, უნდა აღიარო შენი დანაშაული და თავი არ უნდა იმართლო. თავი არ უნდა იქო. უნდა თავმდაბალი იყო, უნდა იყო მოწყალების გამცემი, დამხმარე ადამიანებისა. ქრისტე იგეთი სიყვარულია, ჯვარცმული. თქვენ რას აკეთებთ? ჩვენ ვიდეოებს ადრე იყო სასტუმროს ნომერში მეფერებოდა ქმარი და გადააზიარეთ და ააჭრეთ მთელი სოციალური ქსელი. ეხლა არის კიდე პატარა სპორი ჩემი ქმრისა და ჩემი აგიღიათ, აი გაგიჟებულია ჩემი ქმარი. საერთოდ აღარ შევალ ტიკტოკში, აღარც ვიმღერებ და არაფერიო. დაახვიოთ ყველამო. ეგრე უნდა დაახვიონ რა. სულ არ მაინტერესებს. სულ ფეხებზე არ ამკიდია. რასა ვერ ვიმუშავებთ, აი ჩვენ ხელები არა გვაქვს და ფეხები. ჩვენ ხალხს უყვარვართ და ხალხს უნდა ეს სიმღერები თორე. ჩვენ არ შრომა გვეზარება და არც არაფერი. არა ვბოზობთ, არა ვჩათლახობთ და არა ვქურდავთ არავის. მათხოვრები გავხდებით და ღმერთის მათხოვარი გავხდები და არ ვიმრუშებ. ტუალეტს დავხვეტავ და არ ვიმრუშებ ზოგიერთივით. გაიგე ეხლა? გაიგეთ? და ჩვენზე კაიფობთ? მათ თქვენ თვითონ არა ადამიანებო. თქვენ თვითონ უგუნურებო, დაუნახავებო. აიღეთ ეგ სურათი. აიღეთ. აიღეთ ეგ სურათი. ბინები აღარ მოიძებნა? ამდენ ჩაკეტილ ბინებში რომ ვიღაცამ შეიყვანოს, შეგვიყვანოს და გვამყოფოს. დალეულა თბილისში ბინები. ყველა რომ გაგზიმზიმებული მანქანებით დადიხართ და საყალებით და დაჩებით და ქეთი დაურჩა გიყვართ. და ვიღაცეებისა გჯერათ. აი და ლუკა შენ.